როგორ უნდა აუხსნათ ჩვენს განათლება არის უაღრესად მნიშვნელოვანი. წიგნებს ვეღარ ვაკითხებ. ერთი პერიოდი ვიჯექი მეთონ უკითხავდი, მაგრამ სამწუხაროდ ვეღარ ვაკეთებ მაგას, მაგრამ განათლება რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ შვილებს როგორ მივაწოდოთ, როგორ აუხსნათ. არ იქნება ეს მარტივი, არ ვიცი. ისეთ რაშია საქმე, მე ბევრი მიფიქრია ამაზე. და აი როცა საუბრობდით ჩვენ რომ დრო არის პერსონა და ძალიან რადიკალურად შეიცვალა ჩვენი დრო, ჩვენ ვერც ვიგებთ რა, თვისებრივად სხვა დროში ვცხოვრობთ, ხალხო, თვისებრივად სხვა დროში და განათლება მარტო საქართველოში არა, მთელ მსოფლიოში მე-19 საუკუნეშია დარჩენილი. ოღონდ მართლა. აი წამყვან ქვეყნებშიც კი იმ პრინციპებზია, რა პრინციპებშიც იგულისხმებოდა, რომ მეცოდნა უნდა დამეგროვებინა, ჩემი hard drive-ი მეხსიერება მქონოდა თავში და თან მეტარებინა და ეს იყო განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე. დღეს ესე არ არის. დღეს ჩვენ რა უნდა ვასწავლოთ ჩვენ შვილებს, ნახეთ, ამაზეა ლაპარაკი. ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ, არა მარტო აქ, მთელ მსოფლიოში, მე რომ მკითხო მოძველებულია. ეხლა ვიღაცა დამაბრალებს, რომ ეს გაგოშიძე იძახის, რომ არაფერი არ უნდა ისწავლონ, მარტო უნდა ითამაშონ, კაი ცხოვრება, ესე არ არის. ჩვენ ვაკეთებთ იმას, რომ სკოლაში ბავშვებს იმდენ რამეს ვავალებთ და იმდენი დავალებები გვაქვს პირველი 6 კლასი. თავს ვერ იღებს ეს საწყალი ბავშვი, შემდეგი კლასები რო ვიკითხულობ დავალება რა გაქვთ, ისეთი დავალებები აღარ აქვთ, საჯარო სკოლებზე, მაგრამ კერძო სკოლებში არ ვიცი. და აი ამ სიტუაციაში სრული გაუცხოვებაა და ინტერესის დაკარგვა და დემოტივაცია სწავლის მიმართ, რატო? შევადაროთ სახელმძღვანელო, ეს მარტო აქ არა მთელ მსოფლიოში, იმ რეალობასთან, რაშიც ის არის ინტერნეტში. შევადაროთ. რომელი უფრო საინტერესოა, ჩვენ უნდა გაუწიოთ ამას კონკურენცია. თუ ვერ მოხდება, ნახეთ, იმ ტექნოლოგიების შემოყვანა სასწავლო პროცესში, აი მე ბებერე ადამიანი ვლაპარაკობ ამას. თუ ჩვენ იმას ვერ შემოვიყვანთ აქ და ვერ გამოვიყენებთ ტვინის სავარჯიშოდ, ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემა შეგვექმნება. დღეს უკვე მოდაშია სიტყვა brain rot, ანუ ტვინის ლპობა, რასაც იწვევს აი ესეთი უპრაგუნო და გაუგებარი გამოყენება ამ გაჯეტების, რაც რას აკეთებს, ნახე, იმის გაჯეტი ხო შეიძლება სხვანაირად ღვინის არ იყოს, კაცო. ღვინო მავნეა თუ სასარგებლო? გააჩნია როგორ გააჩნია საიდან შეხედავ, ხო? ისევია ეს გაჯეტი, მავნეა თუ სასარგებლო, გააჩნია როგორ გამოიყენებ, ხო? ჩვენ გაჯეტებს ვიყენებთ ტვინის ლპობისთვის, რომ ხელი არ გაანძრიო, თავი არ გაანძრიო, მარტო უნდა ენდორფინები და დიდი რაოდენობით დოპამინი გამოიმუშავო, სიამოვნება მიიღო, რაცხა ითამაშო და რაღაცა სულერულ რილსებს უყურო. ამ პარალელურად, შენ რო ტვინის ლპობა გემართება, შენ პარალელურად აგერ ძლიერდება ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ზუსტად ისევე მეცადინეობს და სწავლობს, როგორც შენმა ტვინმა უნდა ისწავლოს და იმეცადინოს. იმ პრინციპით, ზუსტად ნეირონული ქსელების პრინციპი, კონექციონისტური მოდელი ადამიანის კოგნიტური კონსტრუქციიდან არის ხალხო აღებული. ჩვენ ვდეგრადირდებით და ის ძლიერდება და არც მინდა ფიქრი, ესე იგი, საუკეთესო რავიმე ფანტასტიკის ჟანრიდან, რა ვიცი მე, ცოტა ხანში აქ ძალიან სერიოზული პრობლემები გვექნება.